გამარჯობა ძვირფას საზოგადოება. Ამ წლის 29 ივლისს სტამბულში ჩატარდა მორიგი ეკუმენისტური საბჭო, რომელმაც გააერთიანა დაახლოებით 60 სხვადასხვა რელიგიის და კონფესიის წარმომადგენელი, რომელზედაც სიტყვით გამოვიდა მსოფლიო პატრიარქი ბართლომეუსი და მისი სიტყვა საკმაოდ რეზონანსული აღმოჩნდა. მრავალმა მართლმადიდებელმა გვერდმა გააკეთა თავისი გამოხმაურება ამასთან დაკავშირებით, დააგმო და ამხილა ეს სიტყვა. მრავალმა ეპისკოპოსმაც ასევე მათ შორის თქვას მამხილებელი სიტყვა და მართლმადიდებლური სიტყვა წარმოსთქვეს. ჩვენც ვალდებულად ვთვლით გარკვეული კომენტარი გავაკეთოთ ამასთან დაკავშირებით, რადგანაც ჩვენ საზოგადოებაშიც გავრცელდა ეს გამოსვლა, ეს იდეები და შესაბამისად შეფასებას საჭიროებს ჩვენი მხრიდანაც. უპირველეს ყოვლისა, მსოფლიო პატრიარქი თავისი ჩვეულ სტილში, როგორც გლობალიზმის ერთ-ერთი წარმომადგენელი, უფრო გლობალურ პრობლემებზე ამახვილებს ყურადღებას. ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემა მისი აზრით არის მსოფლიო ვალი, რომელშიც იმყოფება მრავალი ქვეყანა, რომელიც ამონებს ადამიანებს, შესაბამისად იწვევს პრობლემებს, ასევე ის ამახვილებს ყურადღებას ხელოვნურ ინტელექტზე. ბევრ საკითხში ბუნებრივია ჩვენც ვეთანხმებით, იმიტომ რომ არის გარკვეული პრობლემები, თუმცა არასასულიერო პირის კომპეტენციის ფარგლებშია ეს პრობლემები, რომელზედაც ის საუბრობს, უფრო ეს პოლიტიკური, გლობალისტური და სხვა ტექნოლოგიების საკითხებია, რომელიც სინამდვილეში მართლმადიდებელს ნაკლებად უნდა იყოს ჩარეული არაკომპეტენტურობის კუთხით გულისხმობთ ამას. თუმცა ეს საკითხები წამოიჭრა ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, კაცობრიობის მთავარი პრობლემა დღევანდელ დღეს. მსოფლიო პატრიარქი ასახელებს მატერიალიზმს, ასევე იმ განხილვას ნებისმიერ მიმართულებით, რომელიც მხოლოდ მატერიალური ღირებულებების ფარგლებში და ფასეულობის ფარგლებში ჯდება, რომ ადამიანები მხოლოდ მატერიალურით საზრდოობენ და შესაბამისად საჭიროა ახალი სულიერი კონცეფციის შემუშავება და ეს გარდაუვალი აუცილებლობაა მისი სიტყვით. ამ თვალსაზრისით ის ნელ-ნელა შემდეგ უკვე გვთავაზობს ახალ კონცეფციებს, გამოსავალს. პირველ ყოვლისა ის საუბრობს იმ პრობლემებზე, რომელსაც ეს მატერიალიზმი და ეს პრობლემები, რომელიც დღევანდელ მსოფლიოში არის და ეს რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, არ ამბობს მთავარ პრობლემად იმას, რომ ადამიანი დაშორდა ღმერთის, უფრო ამბობს, რომ ადამიანი ამ მატერიალისტური აზროვნების გამო, შეხედულებების გამო, ღირებულებების გამო 3 და 4 შედეგს მიიღებს. ერთ-ერთი იქნება იზოლაცია, იზოლირება ამ ადამიანების, რასაც ის გარკვეულ პრობლემად მიიჩნევს, ბუნებრივია. ხოთაშორის ამით ხაზს უსვამს სამომავლოდ, რომ ის ადამიანები, ვინც გაემიჯნება ამ უსამართლობას, აღმოჩნდებიან იზოლაციაში. შემდეგ ის ამბობს, შემდეგ შედეგს ეს არის გარკვეული ექსპლუატაცია, უსამართლობა ადამიანებს შორის, რომელიც მოხდება, ერთ-ერთი შედეგი. და ასევე, როგორც ტრადიციულად, ის ყურადღებას ამახვილებს გარემო დაბინძურდება და გარემო დაზიანდება. სინამდვილეში, როდესაც უსმენთ პატრიარქის ამ სიტყვას და ვკითხულობთ, რომელიც თითქოს და ებრძვის მატერიალიზმს, მატერიალურ იდეებს, მის კონცეფციაში, მის აზრებში გამოიხატება მხოლოდ და მხოლოდ მატერიალიზმი, რადგანაც მიზანი და შედეგი, რომელზედაც ის საუბრობს და პრობლემები, რომელზედაც ის საუბრობს, მხოლოდ ამ ქვეყნიურია, იქ არაფერი სულიერზე აქცენტიც არ არის გაკეთებული, შესაბამისად ის მატერიალური, რადგანაც ამ ქვეყნიურია, ამ სოფლიურია და აქ რჩება. შეიძლება გარკვეული იზოლაცია, ადამიანები, რომელიც აღმოჩნდებიან გარკვეულ იზოლაციაში, ან ექსპლუატაცია იქნება ადამიანებს შორის, ან იქნება გარემოს დაბინძურება და სხვადასხვა ესეთი მსგავსი საკითხები მივიჩნიოთ იმ სავალალო შედეგად, რომელიც მოყვება ადამიანის ღმერთისგან განშორებას, რადგან ჩვენ მართლმადიდებლებმა კარგად ვიცით, რომ შედეგი გაცილებით უფრო მძიმეა და ის არ მთავრდება მხოლოდ ამ ქვეყნიურით. სწორედ ამაზე ვამახვილებთ ახლა ჩვენ ყურადღებას.
შემდეგ მსოფლიო პატრიარქი უკვე ნელ-ნელა ამზადებს თითქოს საზოგადოებას, ის ამბობს, რომ უნდა მოხდეს საყოველთაო ახალი წმინდა მსოფლმხედველობის ჩამოყალიბება, ამაზე ამახვილებს ყურადღებას, რომელიც იქნება საწინდარი და საფუძველი ახალი კეთილდღეობის, არ ვიცით რა, მსოფლიოს საყოველთაო კეთილდღეობაზე საუბრობს, მართლმადიდებლებისთვის ჩვენ ვიცით რა არის ჭეშმარიტება, რა არის საყოველთაო კეთილდღეობა, რომელიც გამოიხატება ჩვენს ღმერთში, იესო ქრისტეში და ჩვენ და მარადიულ ცხოვრებაში სამოთხეში და რას გულისხმობს მსოფლიო პატრიარქი, ჩვენ პრინციპში აღვნიშნეთ კიდევაც, რომ ეს არის მსოფლიური მხედველობა და მსოფლიური ბედნიერებისკენ სწრაფვა, რომლისკენაც ის მოუწოდებს ყველა ამ რელიგიას. სხვათა შორის ის ამბობს ასევე, რომ მისი მიზანი არ არის რაღაცა ახალი რელიგიის ან კონცეფციის ჩამოყალიბება, პირიქით ის რაც არის უკვე არსებული, ეს არის ძალიან კარგი, ის ამბობს, რომ ჩვენ ეს უნდა ეს ინდივიდუალიზმი, რომელიც გარკვეულ რელიგიებს გააჩნია, ცალ-ცალკე ეს უნდა იყოს შენარჩუნებული, თუმცა საერთო კონცეფციაზე ალაპარაკდა და მისი აზრით, უბრალოდ ეს არ არის მისი აზრი, ეს 19 საუკუნის ფილოსოფოსებმა უკვე ეს იდეა წამოჭრეს, ჩვენ ვიცნობთ ამ იდეას როგორც პერენიალიზმს, რომლის არსი გამოიხატება, მოკლედ რომ ვთქვათ, გამოიხატება იმაში, რომ ცენტრში არსებობს აბსოლუტური რეალობა, აბსოლუტური სიწმინდე, რომელიც გამოიხატება უკვე სხვადასხვა რელიგიებში, რომელსაც აქვს სრული სისავსე, მაგრამ ესეთნაირად გამოიხატება და პატრიარქი აქ, მსოფლიო პატრიარქი აქ გვთავაზობს 4 სვეტს, ასე ვთქვათ, რომლის მიღმა, რომლის უკან ბუნებრივია იგულისხმება სხვადასხვა რელიგიები, ანუ ის ამბობს პირველი ეს აბსოლუტური რეალობა გამოიხატება ღმერთში, პირველი, შემდეგ ამბობს ალაჰს, შემდეგ ამბობს ბრაჰმას და შემდეგ ამბობს გასხივოსნებულ სიცარიელეს, ესე შეიძლება ითქვას, განათებულ სიცარიელეს, ალბათ გულისხმობს აღმოსავლურ მრავალ რელიგიას, რომელსაც სწორედ ეს სიცარიელეს და არაფრის სწამთ, როგორც ღვთაების ან რაღაცა. ერთი სიტყვით ის ცდილობს ამ 4 სვეტის ფარგლებში გააერთიანოს ეს ახალი მსოფლმხედველობა, ის ამბობს, რომ ჩვენ სინდისით, ახალი სინდისის გადახედვით უნდა შევხედოთ მსოფლიოს იმ გამოწვევებს, რომელიც არის და გამოსავალს გვთავაზობს პერენიალიზმში, ფაქტიურად იდეა, რომ ყველა დიდი რელიგია უმაღლესი რეალობის ერთი და იმავე მისტიკური გამოცდილებაზეა დაფუძნებული. ანუ ისინი თვლიან, რომ მიუხედავად იმისა, რომ არის განსხვავებები, სხვადასხვა ქრისტიანობას შორის, ისლამს შორის, ინდუიზმს შორის და ასე შემდეგ სხვადასხვა რელიგიებს შორის, ამის მიუხედავად არსებობს საერთო ერთი ღმერთის ირგვლივ არის ეს საერთო საქმეა, როგორც ერთ-ერთი პერენიალიზმის წარმომადგენელი ეპისკოპოსი ამერიკაში სხვათა შორის ამბობს, ადამიანები ვერ ხედავენ მთაზე ამავალ გზას, ისინი მიიჩნევენ, რომ მხოლოდ ერთი გზა არსებობს, სინამდვილეში ეს მთა ფარავს უამრავ სხვა გზას, რომელიც ასევე მწვერვალისგან მიდისო. ესეთი იდეა ეს პერენიალიზმი, ის ამბობს ეკუმენიზმისგან განსხვავებით, რომ მათში ყველა რელიგიაში სრული ჭეშმარიტება, სრული სისავსე არის დაცული, განსხვავებით ეკუმენიზმისა, რომელიც ეძებდა, რომ ამბობდა, რომ აი ჩვენ აქ ნაწილობრივ არის იქ დაეკლესიების სხვადასხვა კონცეფციები, სხვადასხვა თეორიები გავრცელდა, სხვადასხვა თეორიები ვრცელდებოდა ეკუმენიზმის ფარგლებში, მაგრამ ამან ესე ეფექტურად არ იმუშავა, ამრიგად ამ ახალი კონცეფციის პერენიალიზმის კუთხით ისინი გვთავაზობენ ახალ სამყაროს, ახალ ხედვას, ახალ მსოფლმხედველობის ჩამოყალიბებას. ფაქტობრივად ამის ოფიციალური განცხადება გაკეთდა ახლა 29 ივლისს, შესაბამისად უკვე მომავალში ჩვენ ველოდებით, რომ სწორედ ამ მიმართულებით განვითარდება ეს კონცეფცია ეკუმენიზმიდან
პერენიალიზმისკენ სულას უფრო და უფრო სხვადასხვა ნაბიჯებს დავინახავთ ჩვენ ახალი იდეების განვითარებას ამ კონცეფციის ფარგლებში. როგორც ასეთი პერენიალიზმი პირდაპირ თარგმნით ნიშნავს მარადიულ ფილოსოფიას, პერენიუს მარადიულის და სწორედ ამ მარადიულის ირგვლივ თითქოს და ერთიანდებიან ეს რელიგიები და ასევე მომხიბვლელი ის არის ამ რელიგიათა ლიდერების წარმომადგენლების თქმით ის არის რომ ყველა რელიგიას ამ შემთხვევაში არა ნაწილობრივი რაიმე ჭეშმარიტების საფუძველი ექნება, არამედ სრული ჭეშმარიტების ფლობის პრეტენზია ექნება და შესაბამისად არანაირი წინააღმდეგობა არ არსებობს. ხოლო მათ აერთიანებს ერთი იდეა, ერთი ღვთაება, ერთი აბსოლუტური რეალობა, ერთი აბსოლუტური სიწმინდა, ერთი აბსოლუტური ღვთაება, რომლის ირგვლივ გამოიხატება ეს პერენიალური იდეა. პერენიალიზმის ასევე ამბობს იმას, რომ ღმერთი სხვადასხვა ერებს, სხვადასხვა ლოკაციის მიხედვით, სხვადასხვა რელიგიური მიმდინარეობების და განვითარებების საშუალებებით უახლოვდება. იქ ამბობენ, რომ იქ დასავლელი უმეტესად ქრისტიანობას მიიღებენ, აღმოსავლეთით ბუდიზმი, იქ ისლამური სამყარო, ისლამს ძირითადად და ასე შემდეგ იუდაური სამყარო და ის გარკვეულად ლოკაციურადაც ყოფენ, თუმცა ეს აბსოლუტური სისულელეა. მართლმადიდებლური კულტი ჩვენ რეალურად რო შევხედოთ, ჩვენ ხედავთ როგორც ევროპაში სხვადასხვა რელიგიები, მათ შორის აღმოსავლური ისლამის განვითარებას, ასევე ჩვენ ხედავთ ქრისტიანობის გავრცელებას სხვადასხვა კუთხეში მსოფლიოს. ამერიკად ეს კონცეფციაც აბსოლუტურად არასწორად მიგვაჩნია. ამერიკად რო შევაჯამოთ ახლა ეს სიტყვა, რომელიც აბსოლუტური ერესია, პირველ ყოვლისა უნდა ვთქვათ, ეს პატრიარქის ეს სიტყვა, რომელიც სამართლიანად იყო მხილებული მართლმადიდებლურ სამყაროში, თუმცა მე არ შემხვედრია არც ერთი ათონისტის მონასტრის გამოსვლა ან წერილი ამასთან დაკავშირებით და თუ ვინმეს აქვს ასეთი წერილი ან სიტყვა რომელიმე მონასტრიდან გთხოვთ ჩაგვიგდოთ კომენტარში, საინტერესო იქნება გავიგოთ რას ფიქრობენ ათონის მთაზე ამ გამოსვლასთან დაკავშირებით. შეჯამების კუთხით რო ვთქვათ ჩვენ, ესე იგი ჩვენ კიდევ ერთხელ დავინახეთ მის მატერიალური და მხოლოდ მატერიალისტური საფუძვლები, რომელიც გააჩნია ამ იდეოლოგიას, რომელსაც ეს პერენიალიზმი ქვია, რომელსაც ზოგადად ავრცელებს ამ შემთხვევაში მსოფლიო პატრიარქი და ლიდერობს ამ კუთხით. ჩვენ ვიცით, რომ ძირითადი პრობლემა, რომელიც არის კაცობრიობის, ეს არის ღმერთთან დაშორება და ღმერთთან დაშორება იწვევს სწორედ იმ პრობლემებს, რომელზედაც საუბრობს და პირველ ყოვლისა ეს უნდა გამოსწორდეს და ჩვენ ვიცით, რომ მართლმადიდებლობა და გვწამს მტკიცედ და მყარად, რომ არაფერი საერთო არ აქვს სინათლეს სიბნელესთან, არაფერი საერთო არ აქვს ქრისტეს ველიართან. ამრიგად ჩვენ არ ვღებულობთ, მართლმადიდებლობას აქვს სრული სისავსე ღვთაების სრული გააზრება და არანაირ დამატებით პერენიალურ თუ სხვა ეკუმენისტურ აზროვნებას თუ ერთობას ის არ საჭიროებს, რაც არ უნდა ლამაზად იყოს გაფორმებული ის სიტყვებით სიყვარულის, ერთობის, ერთგულების და ასე შემდეგ. ჩვენ ფლობთ მართლმადიდებლური ეკლესია ფლობს სრულ ჭეშმარიტებას, რომელიც გადმოეცა ღვთაების პირდაპირ განკაცებული ღმერთისგან და რომელიც სწავლება არ იცვლება და მართლმადიდებლობა ინარჩუნებენ ამ სწავლებას დღევანდელ დღემდე და ვიდრე აღსასრულამდე სოფლისა. ესე ვუყურებთ ჩვენ ამ კუთხეს მართლმადიდებლური თვალსაზრისით, ჩვენ ასევე ვყარად გვჯერა, რომ პერენიალიზმი არის ის ახალი იდეა, რომელიც იქნება დიდი საფრთხე მომავალში მართლმადიდებლობის შესაძლოა ეს კონცეფცია მიუხედავად იმისა, რომ პატრიარქის მსოფლიო პატრიარქის სიტყვით არ გულისხმობს რაღაცა სინკრეტულ გამოყოფას სხვადასხვა კუთხით, მაინც წარმოადგენს გარკვეულ ეფექტიან საშუალებას, ახალ საშუალებას, რომელიც მიმზიდველი გახდა სხვადასხვა კონფესიებისთვის, მათ შორის ბევრი მართლმადიდებლობისთვის და ეს იდეა იქნება გავრცელებული, იქნება განვითარებული და შესაძლოა ეს ანტიქრისტიანული
იდეა იყოს, რომელსაც ანტიქრისტე გამოიყენებს საბოლოოდაც ამ რელიგიების გასაერთიანებლად, რადგანაც საკმაოდ მომხიბვლელად ჟღერს. ყურადღება და ფოკუსირება ამ შემთხვევაში ჩვენ კიდევ ერთხელ დავინახეთ, რომ არის მოწოდება გარკვეული ახალი სინდისისკენ, ახალი წმინდა მსოფლმხედველობის ჩამოყალიბებისკენ, რომელსაც ჩვენ მომავალში კიდევ უფრო დავინახავთ. ეს იყო მხოლოდ ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი, ასე ვთქვათ, გაჟღერებული. სხვათა შორის ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ ვისაუბრეთ პერენიალიზმის შესახებ დეკანოს პეტერ ხირსთან ერთად, რომელმაც საკმაოდ კარგად ახსნა ეს მოვლენა, ეს იდეა, ეს ფილოსოფია და ვისაც აინტერესებს, შეუძლია ჩვენს გვერდებზე პერენიალიზმი ნახოს ეს ვიდეო და გაეცნოს მას. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და მომავალ შეხვედრამდე.